მოგესალმებით, მე შევეცდები ავხსნა, რატომ ვერ ვახცევთ ჩვენ ქალები იმ წარმატებებს, რა წარმატება შეუძლია მიაღწიოს მამაკაცმა და რა არის გენდერული თანასწორობა და ქალის ჯანმრთელობა. ცხადია, ბოდიშ ვიხდი. ხდება. რა არის ის სირთულეები, რასაც ჯანდაცვა ატყდება დაგეგმარების პერიოდში? Რამე თუ ჯანდაცვის დაგეგმარება ძირითადად ორიენტირებულია ასაკობრივ დაყოფაზე, თუმცა კი ეს არასოდეს არ იქნება წარმატებული, თუ არ იქნება გათვალისწინებული ქალის ინდივიდუალური გენდერული სწორედ თავისებურებები. გენდერული სიბრმავე გახლავთ ის, როდესაც ჯანმრთელობის საკითხები წდება სწორედ ქალის ინდივიდუალური თავისებურებების გათვალისწინების გარეშე, რის შესანიშნავი მაგალითი არის ეგრეთ წოდებული ტოტალიტარული მოდელი ქალის ჯანმრთელობის და ქალის თანასწორობის. რაღაც ვერ თქვენ წინაშე არის ქალი, ასე ვთქვათ, მამაკაცის გვერდით, რომელიც ისევე შრომობს როგორც მამაკაცი, ის ბედნიერია, ტოლს არ უდებს და აი სწორედ ასეთი ქალის მოდელი იყო ტოტალიტარული სახელმწიფოს დროს ქალისა და მამაკაცის თანასწორობა. რა საკვირველია, ტოტალიტარული დოქტრინა ვერ გამოიმარჯვებდა და ქალი ვერასოდეს ვერ გახდებოდა წარმატებული პიროვნება, რამე თუ მას აქვს თავისი ფიზიოლოგიური თავისებურებები, რომელიც მოითხოვს ჯანდაცვითი პროგრამების ფოკუსირებას. ქალთა ჯანმრთელობა ეს არის მისი რეპროდუქციული ასაკის გათვალისწინება, ანუ შვილოსნობის ასაკი, ის რომ უფრო ხანგრძლივად ცხოვრობს ქალი, ეს არის მისი უნარშეზღუდულობის პერიოდის ხანგრძლივობასთან დაკავშირებული და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია სწორედ აი ასეთ დაგეგმას ჯანდაცვისას ეძახის გენდერულ სიბრმავეს. და ეს სწორედ გენდერული სიბრმავის შესანიშნავი მაგალითი მინდა წარმოგიდგინოთ, მშობიარობის პროცესი. აქ ქალბატონები არიან, ალბათ გაიხსენებენ, თუ როგორ ხდებოდა მაშინ, როდესაც ასეთი ტოტალიტარული დოქტრინა მუშაობდა, რომ ქალი და მამაკაცი თანაბარია, მშობიარობა, ქალი იზოლაციაში მიდიოდა, მას არ ჰქონდა უფლება არც ერთი ოჯახის წევრის თანამონაწილეობის ამ პროცესში და ის მშობიარობდა და შესაძლებელია თქვენ ფილმებიდანაც გახსოვთ, ფანჯრიდან დაენახა მას მეუღლე. ორსულ ქალს უნდა ჰქონდეს უფლება, სწორედ მისი ყველა ეტაპი, რომელიც დაკავშირებულია ინდივიდუალურ თავისებურებასთან, უნდა იყოს დაცული პაციენტის უფლებებით. მას აქვს უფლება აირჩიოს ექიმი, მიიღოს მეორე მოსაზრება, აირჩიოს მშობიარობის მეთოდი, პოზა, ანესთეზია, დაიწროს ოჯახის წევრი. მადლობა უფალს, რომ ბოლო წელია, რაც მშობიარობა გახდა, ასე ვთქვათ, დაფინანსებული სახელმწიფოს მიერ, თუმცა კი მისი ეს უფლებები რასაკვირველია დაკავშირებულია დამატებით ფინანსებთან, აქედან გამომდინარე მდიდარ და ღარიბ ქალბატონს არ აქვს თანაბრად ეს უფლებები დაცული მშობიარობის დროს. რა არის მნიშვნელოვანი? ძალიან მაღალი რწმუნებულების კვლევები ადასტურებენ, რომ ქალის და მამაკაცის წარმატებები რომ იყოს, ანუ რა არის გენდერული თანასწორობა? ეს არის თანაბარი შესაძლებლობების და დამოკიდებულების უზრუნველყოფა. რა საკვირველია, თუ კი ჩვენ შევძლებთ აი იმ ინდივიდუალური ქალის თავისებურებების ამ სენსიტიურ მომენტებში მათ დახმარებას, ამ შემთხვევაში დაიბადება უფრო რეალიზებული ახალშობილი, ეს არის უკვე მეცნიერულად დადასტურებული და გაკეთილშობილება და ახლოება ხდება ოჯახის. როდესაც არის პარტნიორული მშობიარობა, საბედნიეროდ მისი დანერგვა საქართველოში უკვე მიმდინარეობს, მე მინდა წარმოგიდგინოთ პროცესი. ანუ ქალი და მამაკაცი განსხვავდება და განათლებულ საზოგადოებას შეუძლია აი ამ სენსიტიურ, ანუ ბავშვის დაბადების და
ამ მშობიარობის პროცესში მამაკაცის და ქალის დაახლოება შეძლოს. თქვენ ხედავთ მამაკაცი, ეს გახლავთ პაბლო პიკასო, რომელიც აი ქალი და ბავშვი როდესაც არის, მათ შორის არის მიჯაჭვულობა, ეს გახლავთ ის უხილავი ჯაჭვი, რომელსაც არ უნდა სწავლება. მაგრამ რაც შეეხება მამაკაცს, იგივე მხატვარი არის, ის მას უჭირავს ბავშვი, მაგრამ ბავშვს არ უყურებს, მათ შორის თქვენ კავშირს ვერ დაინახავთ, თუმცა კი აი ეს, რომ მათ შორის კავშირი არ არის, დაინახეს მამაკაცებმა, რისთვისაც მათ დიდი მადლობა კონკრეტულ შემთხვევაში პიკასოს. მაგრამ აი ეს უხილავი ჯაჭვი, რომელიც ქალისთვის ერთო ბუნებრივია, არაჩვეულებრივად ჩამოყალიბდა იმ სამშობიარო სახლებში, სადაც ბავშვი დაბადებისთანავე, თუ კი დედას არ ჰქონდა ამის შესაძლებლობა, მოასთავსეს მამის მკერდზე. რა მოხდა? მამებში სწორედ ჩამოყალიბდა ეგრეთ წოდებული მამა შვილის მიჯაჭვულობა. რა მნიშვნელობა აქვს მას? აი სწორედ ეს მიჯაჭვულობა არის საფუძველი კეთილშობილების, ამ ბავშვების მომავალში დამოუკიდებელი გადაწყვეტილების მიღების უნარის და კრიტიკული აზროვნების. აქედან გამომდინარე, ეს არის სამხრივი აქცია. ანუ ა მამაკაცებში ვითარდება ბავშვისადმი ის უხილავი ფსიქოსოციალური მიჯაჭვულობა, ქალბატონების მიმართ პატივისცემა, რადგანაც პარტნიორულად მონაწილეობენ მშობიარობაში და ისინი ხდებიან თანამონაწილეების შვილის დაბადების, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და აუცილებლად ჩვენ უნდა მივცეთ შესაძლებლობა მიკროალოკაციით რესურსების, თუნდაც საკრებულოების დონეზე, რომ იმ ქალბატონებმა, რომელთაც სამშობიარო სახლებში იმის გამო, რომ არ არის ინდივიდუალური პალატები ყველგან, არ აქვს შესაძლებლობა დაისწრონ ოჯახის წევრები, როგორმე უნდა შევძლოთ ჩვენ, რომ მათ ეს პირობები შეუქმნათ. და სწორედ საზოგადოება, ავაშენოთ ერთად ყველა, სადაც დაინგრება ყველა ტოტალიტარული დოქტრინა და ქალბატონი თუნდაც მშობიარობის დროს გახდება ცენტრალური პიროვნება აი ამ პროცესში, არა მიანი უბრძანებს მას, რომ ელბოზაში იმშობიაროს, არამედ მიანიც და ირგვლივ ყველანი მეუღლეთ აეწყობიან აი ამ ფიზიოლოგიური პროცესის ნორმალური წარმატვისაკენ. მე არ ვამბობ სიახლეს, მე ვარ მონაწილე იმ სასწავლო მოდულის, რომელიც შეიქმნა ევროპის რეგიონისათვის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ, მაგრამ ჩვენი საფუძველი იყო კუბიდონის დაბადება. თქვენ ხედავთ, რომ აქ მშობიარობა როგორ მეგობრულ და სიყვარულის სიტუაციაში მიდის და არა იზოლაციაში. ამიტომ თუ კი ქალბატონებს ექნებათ ის პირობები მშობიარობის, თუნდაც იმ ხანში შესულობის პერიოდში, როდესაც მათ ოსტეოპოროზი და უნარშეზღუდულობის უფრო დიდი ფაზა აქვთ და ამაზე იქნება ფოკუსირებული ჯანდაცვითი პროგრამები, მე გარწმუნებს, რომ უფრო მეტი წარმატებული ქალი იქნება და ქალბატონები სადაც არიან, მისი აზროვნების სტილით და თუნდაც იმ ჰორმონებით, რომელიც მათ აქვთ, ოქსიტოცინის, ყველგან დადებით მორალურ კლიმატს შექმნიან. უკეთესად იაზროვნებენ მამაკაცებიც და ქალბატონებიც. ამიტომ ჯანდაცვის სისტემა თანდათანობით მიდის და აუცილებელია, რომ ეს ჩვენ შევძლოთ, იმიტომ რომ გენდერული თანასწორობის უზრუნველყოფის ხარისხი, ეს არის საზოგადოების სიმწიფის და სიძლიერის კრიტერიუმი. უფასო, რომ ასეთი იყოს ჩვენი საზოგადოება მალე. მადლობთ ყურადღებისათვის.